თბილისის მიმდინარეობაზე მეღვინეობის დარგის განვითარებასა და საქართველოსში ჩამოსულ საპატიო სტუმრებზე ინვესტორთან ღვინის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელი ლევან დავითაშვილი ისაუბრებს. მოგესალმებით ბატონო ლევან, მე ვიცი რომ მთელი რთვის პერიოდში თქვენ კახეთში იმყოფებით განსაკუთრებული და საპატიო შემთხვევების გარდა, ამიტომ მადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის და ჩემი პირველი შეკითხვა. საქართველოში იმყოფებიან ღვინის ბრენდინგის სპეციალისტები და კეთდება დღეს ქართული ღვინის პოპულარიზაციისთვისაც მნიშვნელოვანია ქართული მეღვინეების მევენახეებისა და ზოგადად ქვეყნის შემოსავლების ზრდისთვის, ინვესტიციების დაბანდებისთვის რა თქმა უნდა. თქვენ ამბობთ რომ ქართული ღვინის აქტივობა იყოს სპონტანური და არა გეგმიური. რას გულისხმობთ ამაში და ზოგადად მოდი თქვენი გეგმები. დიახ, აქამდე ქართული ღვინის რაღაცა აქტივობები ქართულ ღვინოსთან დაკავშირებული იყო მაინც სპონტანური. ღონისძიებები სპონტანური იყო, არ იყო ერთიანი გეგმის ნაწილი. ჩვენ ერთიანი გეგმა შევადგინეთ, გვაქვს მარკეტინგული გეგმა, ამასთან ერთად რა თქმა უნდა უნდა დაალაგდეს ბრენდინგი, ანუ ის თუ როგორი ფორმით შენ უნდა წარუდგინო ქართული ღვინო, როგორ უნდა მოახდინო მისი კომუნიკაცია, ხომ უნდა ქონდეს ერთიანი სლოგანი, უნდა ქონდეს რაღაც ტიპის ლოგო, რაღაც ლოგოტიპი, უნდა ქონდეს რაღაც ფერები შერჩეული, ანუ ის მასალა, რომელიც საკომუნიკაციო ძალიან მნიშვნელოვანია. ხალხს უნდა დაამახსოვროთ თავი, რაღაცა პოზიტიური ასოციაციები უნდა შეუქმნათ და ის ასოციაციები და ის მესეჯები უნდა მივიტანოთ ქართულ ღვინოსთან დაკავშირებით, რომელიც ჩვენი აზრით ეფექტურია. და ეს ყველაფერი როგორც წესი ნელ-ნელა დაალაგდა ჩვენს რეალობაში. ჩვენ თუ ვიღებთ მონაწილეობას აიმე საერთაშორისო გამოფენაზე, უკვე გვაქვს ერთიანი სტილისტიკა, უკვე გვაქვს ერთიანი ფერები, გვაქვს ერთიანი სლოგანი 8000 რთველი, ეს ჩვენი მთავარი სლოგანია, რომელთაც ქართული ღვინო საერთაშორისო ბაზარზე გადის. აქედან გამომდინარე მნიშვნელოვანია, რომ მათაც დაეხმაროთ, რომ სწორად ქონდეთ გაფორმებული პროდუქცია, სწორად ქონდეთ მიტანილი ის მესეჯები, რომელიც მათ უნდა, ის ემოცია, რომელიც მათ უნდა, რომ გადაიქცეს. ქართული ღვინის რეალიზაცია და მასზე მოთხოვნა მზარდია. ამ წლის იანვარ-აგვისტოს სტატისტიკა წარუდგინოთ მაყურებელს. საექსპორტო ათეულში ლიდერობს რუსეთი და უკვე 65%-იანი მატებაა წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. შემდეგ მოდის უკრაინა, ყაზახეთი, პოლონეთი, ბელარუსი, ჩინეთი, ლატვია, ლიტვა, ესტონეთი და აზერბაიჯანი. ემბარგოს მოხსნის შედეგი სახეზეა, რა თქმა უნდა. რას ვაპირებთ სხვა ბაზრებზე? რას ვაკეთებთ იმისთვის, რომ მე ვენახი შრომა უფრო მეტად დაფასდეს? ეს ძალიან დიდი ციფრებია, უკვე 150 მილიონ დოლარს აუწყდით, ჩვენ ალბათ 200 მილიონსაც გადავაჭერებთ წლის განმავლობაში. საერთოდ ყურძნისეული წარმოშობის ალკოჰოლური პროდუქტები შეადგენდა 18% ქართულ ექსპორტში, მთლიან ექსპორტში. შაშან, მე ვფიქრობ ეს ციფრი წელს კიდევ უფრო შთამბეჭდავი და კიდევ უფრო დიდი იქნება. მოდით კიდევ უფრო დავკონკრეტდეთ, კონკრეტულად გლეხებისა და მე ვენახების შემოსავლის ზრდისთვის რა კეთდება ზოგადად? დღეს 1 ჰექტარზე მიწაზე ჩვენთან ბევრად ნაკლები მოსავალი მოდის ვიდრე დანარჩენ სოფლიოში. ინერგება თუ არა თანამედროვე ტექნოლოგიები მეღვინეობის დარგის განვითარებისთვის? ტექნოლოგიები ახსენეთ თქვენ, ამ მიმართულებითაც სახელმწიფო მუშაობს ჩვენ და ვითარდება მევენახეობა. მართალია, ჩვენ უნდა აღიაროთ, რომ ჩვენ წარმოადობა, ანუ წარმოებლურობა ჩვენი ვენახის არის ძალიან დაბალი. დღეისათვის 1 ჰექტარზე მოსავლიანობა არის უბევრად ნაკლები ვიდრე საშუალო სტატისტიკური მსოფლიოში, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩდებიან მევენახეები, რომლებიც თანამედროვე მეთოდებით უვლიან ვენახს, ინტენსიური ხდება უფრო ვენახების გაშენების ტიპი, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ძალიან ინოვაციური თანამედროვე საინტერესო ტექნოლოგიები შევთავაზოთ. იცით, რომ ჩვენ დაწყებული გვაქვს კადასტრის პროგრამა, ანუ ვენახების ზუსტი აღრიცხვა, რომელიც ძალიან მაღალი დონის თანამედროვე ელექტრონულ პლატფორმაში იქნება ორგანიზებული. ამ პლატფორმის მეშვეობით ჩვენ შეგვიძლია მოხმარებას ძალიან ბევრი საინტერესო ინფორმაცია, მათ შორის აგრომეტეო ინფორმაცია მივაწოდოთ, რომელიც მათ საშუალებას მისცემს შეაცირონ პესტიციდების დანახარჯები ჰექტარზე, შესაბამისად ნაკლები იყოს ხარჯები და მეტი იყოს და ეფექტურობა, შეამცირონ თვითღირებულება წარმოებული ნედლეულის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ძალიან რთულია ორ სიტყვაში ამ ყველაფრის თქმა, მაგრამ საშუალება ალბათ გვექნება, შეგვიძლია ეს თემა უფრო მეტად გავავრცელოთ თქვენ შემდეგ გადაცემებში.